ამბობენ, დახვრეტამდე ქართველმა ვაჟკაცებმა კიდევ ერთხელ გააოცეს ჯალათები. სიკვდილით ვერ შეგვაშინებთ. ჩვენი სიკვდილი საქართველოს განთავისუფლების თავდებია. იგი დაასალკლდებებს ერის სიმტკიცეს, ერთი ათასად გაამრავლებს მებრძოლთ. გადაეცით ჩვენს ახლობლებს, რომ დავიხოცეთ, როგორც ქართველ პატრიოტებს შეჰპერით. მალე დადგება დრო და თეთრი გიორგი მრისხანეთ მოგთხოვთ პასუხს, გაუმარჯოს საქართველოს. მე ვკვდები სიხარულით, რადგან ღირსი ვარ. გავხდი სამშობლოს სამსხვერპლოზე ზვარაგად მიტანისა, ჩვენი სიკვდილი გამარჯვებას მოუტანს საქართველოს.